Patriarchos Capitali, რომელიც არის მულტიმედიური და ინტერაქტიული პროექტი, რომელიც გულისხმობდა ინფორმაციის შეგროვებას საქართველოს საპატრიარქოსა და სინოდის წევრების ქონების, ბიზნესისა და არაკომერციული ორგანიზაციების შესახებ. ჩვენ პროექტის იდეის ავტორი დინო ჯაფიაშვილი ჩაგვერთვება და ისაუბრებს თემის შესახებ. შემდეგ განვაგრძობთ ასევე მკვლევართა გუნდის ხელმძღვანელთან ნინო ბაქრაძესთან საუბარს და უშუალოდ პროცესის შესახებ გავიკეთებთ. ძალიან ბევრი მედია საშუალება დაინტერესდა თუ რა კაპიტალს ფლობს საქართველოს საპატრიარქო. შესაბამისად ალბათ ურიგო არ იქნება კვლევის ავტორებთან უშუალოდ მოვისმინოთ მათი შეფასებები თუ რა ხდება დღეს საქართველოს საპატრიარქოში, რა ქონების ფლობელია და ასე შემდეგ. და ნინო ჯაფიაშვილი ყავს უკვე ხაზე, რომელსაც სამ კითხვებს დაუსვენს და გვიპასუხებს რა ხდება საპატრიარქოში ამ საკითხთან მიმართებაში. მოგესალმებით, ქალბატონი ნინო. ქალბატონი ნინო, მოგესალმებით. გამომშვიდობისო. საინტერესოა, რატომ გახდა საჭირო მსგავსი ტიპის პროექტის შექმნა ჩვენს ქვეყანაში, იქ სადაც საპატრიარქოს ერთ-ერთ ყველაზე სანდო ინსტიტუციას უწოდებენ. კერ უწოდებენ ერთ-ერთ ყველაზე სანდო ინსტიტუციას საპატრიარქო. დიახ, ყველა გამოკითხვაში ესეა, დიახ. იცით რა, სიმართლე რომ გითხრათ და სინამდვილეში ეს პროექტი მიყვებოდა ბიუჯეტის კვალს და ჩვენთვის მეორე ხარისხოვანი იყო რაღაც თვალსაზრისით რომელიმე ნებისმიერი რელიგიური ორგანიზაცია. სინამდვილეში ჩვენ შევისწავლეთ რა პრივილეგიებს თავაზობს სახელმწიფო ერთ კონკრეტულ კონფესიას და რა მატერიალურ და ფინანსურ რესურსებს მიმართავს და ეს რესურსები არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეს იყო ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ ჩვენ მივყოლოდით ბიუჯეტის ჩვენი ფულის კვალს, ასე ვთქვათ. და საინტერესოა, რამდენად მარტივი იყო საპატრიარქოში ან საპატრიარქოსთან დაქვემდებარებული ორგანიზაციებიდან ინფორმაციის მიღება. შესაბამისად, ალბათ ძალიან, როგორც ვიცით და უკვე კვლევაშიც წერია, ძალიან დახურული ორგანიზაცია, რაც დოკუმენტაციას ეხება და როგორ შეძლეთ ამ ყველაფრის მობილიზება და გარეთ საჯაროდ გამოტანა. სინამდვილეში რაზე არის დაფუძნებული ეს კვლევა და რატო ეძახით უფრო კვლევას ვიდრე ჟურნალისტურ გამოძიებას, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო საგამოძიებო ელემენტი აქვს ამ პროექტს. მაინც რატო მივიჩნევთ, რომ ეს უფრო კვლევა? ჩვენ ძალიან მარტივი, ერთი შეხედვით მარტივი სტრატეგია ავირჩიეთ. ჩვენ დავიწყეთ შეგროვება იმ დოკუმენტების, რომლებიც არის საჯარო. ანუ ეს დოკუმენტები არ არის კერძო ფლობელობაში არც რაიმე ორგანიზაციის, არც რაიმე ფირმის, არც რომელიმე კონკრეტული პიროვნების. ყველა საბუთი და ეს არის დაახლოებით 5000-მდე დოკუმენტი ჩვენ გამოვითხოვეთ საჯარო რეესტრიდან. ანუ ეს არის საჯარო დოკუმენტაცია, სადაც ჩანს რა ქონებას ფლობს რელიგიური ორგანიზაცია, რა ქონებას ფლობენ მაღალი რანგის სასულიერო პირები, როგორ და საიდან იმართებოდა ფინანსური მხარდაჭერა და ფინანსური გადარიცხვები ამ ორგანიზაციის მისამართით და გარდა ამისა, როგორ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა ამ კვლევის, როგორ ვის მიერ, რა დროში და რა ფორმით გადაეცემოდა უძრავი ქონება, ანუ მიწები. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწები საპატრიარქოს. რა თქმა უნდა, აქ არის კერძო პირების ნაჩუქარი ან მიყიდული ქონებაც ჩანს ამ საჯარო დოკუმენტებში, თუმცა ეს არის მიზერული რაოდენობა იმასთან შედარებით, რასაც გადასცემს სახელმწიფო. იქნება ეს დროებით სარგებლობაში, იქნება ეს კონსტიტუციური შეთანხმებით, თუ იქნება ეს ჩუქება. ქალბატონო ნინო, ინტერესი ამ საკითხის მიმართ, რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან მაღალი იყო და შეგვიძლია უკვე შევაჯამოთ გამოხმაურება საზოგადოების მხრიდან, რადგან პროექტის პრეზენტაციიდან თითქმის ერთი თვე გავიდა. დიახ, იცით რა შეასაქმე, ერთი რაღაცის თქმამდე, უბრალოდ ამ პროექტით ჩვენ რაღაცნაირად სიცხადე შევიტანეთ ბუნდოვანებაში და როდესაც
სიცხადე შეგაქვს ბუნდოვანებაში, პრინციპში ნებისმიერი მხარე ამაში დაინტერესებულია. ძალიან ბევრი სპეკულაციები არსებობდა საპატრიარქოს ქონებასთან დაკავშირებით. ყუილი, მართალი, ძალიან ბუნდოვანი იყო ეს პროცესი და ამ კვლევამ, რაც სარგებელი მოუტანა ყველა მხარეს, იქნებოდა ეს სახელმწიფო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოქალაქეები და თავად საპატრიარქო, უბრალოდ სიცხადე შეიტანა იმ პროცესში, რაც იყო ბუნდოვანებით მოცული სინამდვილეში. ისეთ რა, ეს პროექტი დაემთხვა, ჩვენ ერთი წელი ვმუშაობდით და დავასრულეთ ზუსტად ერთი წლის თავზე და პრეზენტაცია მოხდა ზუსტად საზაფხულო, ესე ვთქვათ, არდადეგების და შვებულებების დაწყებას დაემთხვა. ჩვენ კიდევ აპირებთ სექტემბრიდან ამ თემას ხელახლა მივუბრუნდეთ, უკვე დისკუსიების, განხილვების, დაინტერესებული ჯგუფების ჩართვით ამ თემების განხილვაში. და ვნახოთ, ისე კი რა ვიცი, ჩვენ კვაყოფილები ვართ, იმიტომ რომ მთავარი შეფასება რაც იყო, ეს არის, რომ ძალიან მასშტაბური, საჭირო და მნიშვნელოვანი საქმე. მან ძალიან კვაყოფილები ხართ კვლევის შედეგებით, რაც დადეთ. კვლევა საინტერესოა, როდესაც მსგავსი ტიპის თქვენ უკვე თქვენ ვახსენეთ, რომ ძალიან მაღალი ნდობის ინსტიტუციას ეკლესია შესაბამისად ძალიან სენსიტიურია ამ თემებზე საუბარი. ზოგადად ტელევიზიით ყველა ერიდება, საინტერესოა, რამდენად მარტივია, ან რა სირთულეებთან არის დაკავშირებული მსგავსი ტიპის კვლევების ჩატარება და რამდენად უნდა როგორ შეირჩა გუნდი, ვინც ამ თემაზე მუშაობდა. ისეთ რა შეასაქმე, ერთადერთი პრობლემა, რაც ჩვენ შეგვექვნა ამ პროექტზე მუშაობის დროს, არა რამდენიმე იყო. ერთი ის, რომ ძალიან გვინდოდა და დაინტერესებული ვიყავით, რომ ოფიციალური კომენტარი, პოზიცია გქონოდა საპატრიარქოსი და ამაზე ვერ დავითანხმეთ ერთი მხარე საპატრიარქო. მეორე პრობლემა ის იყო, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ საჯარო რეესტრიდან დოკუმენტების გამოთხოვის პროცესი გაგვიჭიანურდა. ოფიციალურად ეს იყო საბაბი, იყო განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ინფორმაციის დამუშავება, გვიწევსო და ამიტომ უვადოდ შეჩერებულია თქვენი წინადადებები, თუმცა მანამდე ძალიან დიდი რაოდენობა, გაცილებით უფრო მეტი რაოდენობის ინფორმაცია ქონდა გამოთხოვილი. ანუ საბოლოო ჯამში იმ დოკუმენტებით, რომელიც ჩვენ დღემდე ვერ მივიღეთ საჯარო რეესტრიდან, ვერ დავადგინეთ საპატრიარქოს კუთვნილებაში არსებული მიწის 9%-ის წარმომავლობა. ანუ ზოგადად ფართობი მაინც სრულად გავიგეთ, თუმცა ვერ გავიგეთ რა ტიპის გარიგებით შეიძლება ესე ვთქვათ. მე როგორც ვიცი, თქვენ საჯარო რეესტრში დღემდე ელოდებით რამოდენიმე საბუთის პასუხს, რომელიც საჯარო რეესტრში გაქვთ ჩავარებული. ანუ საბოლოო პასუხი, ანუ ჯამი მაინც შეჯობით არ არის ცნობილი. კი, ჩვენი განცხადებები ძალაშია და ჩვენ ველოდებით ამ ინფორმაციას და რა მომენტშიც ჩვენ ამ ინფორმაციას მივიღებთ, იმ მომენტში ამ 9%-ის წარმომავლობა დადგინდება. რანაირად გადაეცა ეს საპატრიარქო. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ნინო ჯაფიაშვილი საუბრობდა ჩვენთან საპატრიარქოს თემაზე. ძალიან დიდი მადლობა და მაგდა მაყურებელს მინდა შევახსენოთ, სანამ მეორე სტუმართან გადავა საუბარში, რომ საქართველოს საპატრიარქოს მოსახლეობის 83%-იან დობით სარგებლობს და იგი ქვეყანაში ყველაზე გავლენიან ინსტიტუციად ყალიბდება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 62.7 კვადრატული კილომეტრი მიწის ფართობის მფლობელია, რომელიც ქალაქ ბათუმის ტერიტორიის ტოლია ფაქტიურად. მაყურებელს შეუძლია, დაინტერესებულ მაყურებელს რა თქმა უნდა შეუძლია იხილოს ეს საიტი საპატრიარქოს კაპიტალი, რომელიც არის ხელმისაწვდომი ყველა იმ ადამიანისთვის, რომელსაც აინტერესებს თუ რა ქონებას ფლობს ჩვენი საპატრიარქო. და ასევე საინტერესო, 2002 წლიდან დღემდე საპატრიარქოსთვის ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტიდან გადარიცხულია 285 მილიონ ლარზე მეტი და ეს საკმაოდ დიდი თანხა და ძალიან ბევრ კარგ კეთილ საქმეს ხმარდება, მაგრამ საინტერესოა სხვა დანარჩენი, რა როგორ რანაირად ნაწილდება. ალბათ საქართველოს ბიუჯეტი, ეს არის ყველა თითოეული ჩვენთაგანის
გადახდილი თანხით შევსებული ბიუჯეტის შესაბამისად, ალბათ ყველა ადამიანს აქვს იმის უფლება, გაიგოს თუ როგორ დაანაირად იხარჯება ჩვენი ფული. პროექტის ფარგლებში მომზადებული ვიდეო რგოლი შეგვიძლია ვნახოთ. ანთონ მიქელაძე საუბრობს პროექტის საჭიროების შესახებ და იმის შესახებ, თუ რა შედეგების მოტანა შეუძლია მას. ნახოთ სიუჟეტი და დაუბრუნდებით ეთერში. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკა, რომელიც ჩვენ ამ ჩანაწერთან დაკავშირებით გვაქვს, ეს არის სწორედ მისი დისკრიმინაციული ხასიათი. საქართველოს სახელმწიფომ სხვა რელიგიურ ორგანიზაციებთან მსგავსი ტიპის კონსტიტუციური შეთანხმებები არ დადო, რითაც სერიოზული ასიმეტრია შექმნა სამართლებრივიც და ფაქტობრივიც სხვა რელიგიურ ორგანიზაციებთან დაკავშირებით. თქვენ ისეთ, რომ მათ შორის სხვა ეკლესიებმა, ასევე თუ სხვა რელიგიურმა ორგანიზაციებმა საბჭოთა პერიოდში საკმაოდ დიდი ზიანი მიიღეს, განადგურდა მათი საეკლესიო ნებები, შენობა ნაგებობები და ასე შემდეგ, თუმცა თქვათ იგივე ტიპის ვალდებულებების აღება საქართველოს მთავრობას არ მოუხდენია. მხოლოდ 2014 წელს საქართველოს მთავრობა მოთხ რელიგიურ ორგანიზაციასთან დაკავშირებით, ესენი არიან მუსლიმი და იუდეური თემი, ასევე კათოლიკე ეკლესია და სომხური ეკლესია, აიღო საბჭოთა პერიოდში მიყენებული ზიანის ანაზღაურების, სიმბოლური ანაზღაურების ვალდებულება, თუმცა სწორედ იმის გამო, რომ ამ შემთხვევაშიც სახელმწიფოს რეალური ზიანი არ უთლია და მხოლოდ პოლიტიკური ნების მიხედვით განსაზღვრავს ყოველ წელს რომელ ორგანიზაციას რამდენ თანხას მისცემს და მეორე რომ ამ ოთხი ორგანიზაციის მიღმა არსებობენ სხვა რელიგიური ორგანიზაციები რომლებსაც ასევე მიადგენს საბჭოთა პერიოდში ზიანი და არსებული დადგენილება გამორიცხავს მათ ზიანის მიმღებთა ჯგუფიდან და ამ წრიდან არის დისკრიმინაციული იმ პირობებში, შესაძლოა სახელმწიფო მართალია შექმნა ნომინალურად კომისიები, მაგრამ მათ რეალურად არ ფუნქციონირებია და არც კონკრეტული გადაწყვეტილებები ზიანთან დაკავშირებით არ მიუღიათ. კომისიის არ შექმნამ მთლიანად შეუცვალა ბუნება და მათ შორის სამართლებრივი ბუნება დაფინანსების პრაქტიკას. იმის გამო, რომ სახელმწიფომ ზიანის დაანგარიშება არ მოახდინა და პროცესი ამ ლოგიკით არ დაიწყო და პირდაპირ დაიწყო მართლმადიდებელი ეკლესიის დაფინანსება, ამით ჩვენ მივიღეთ ეკლესიის არა ზიანის ანაზღაურების წესით, თქვათ, ზიანის ანაზღაურებაზე დაფუძნებული დაფინანსება, არამედ პირდაპირ სუბსიდირება, რომელიც ხადია არადემოკრატიული და არასეკულარული დაფინანსების ფორმაა. ამდენად, ნამდვილად კომისიის შექმნას და მის მიერ ზიანის ოდენობის განსაზღვრას ჰქონდა ფუნდამენტური მნიშვნელობა იმისთვის, რომ მეთერთმეტე მუხლით გათვალისწინებული ვალდებულება სახელმწიფო შეესრულებინა. დღეს უნდა ითქვას, რომ ეკლესიის დაფინანსება კონსტიტუციური შეთანხმების სამართლებრივ ჩარჩოს საწინააღმდეგო და მისი დარღვევით მიმდინარეობს, რაც ცხადია პრობლემურია. საკმაოდ საინტერესო შეფასებები ჰქონდა კალდონ ნინოს და შესაბამისად თამთა მიქელაძის და გადავიდეთ შემდეგ სტუმართან, ნინო ბაქრაძე, პროექტის მკვლევართა გუნდის ხელმძღვანელი, გვერდვება Skype-ით. მოგესალმებით კალდონო ნინო. მოგესალმებით, მივესალმებით ყველა მაყურებელს. როგორც ქალბატონმა ნინო ჯოფიაშვილმა თქვა, პროექტი დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მზადდებოდა. თქვენ იყავით პროექტის მკვლევართა გუნდის ხელმძღვანელი, შეგიძლიათ უშუალოდ გითხრათ, რა ვითარებაში ხდებოდა დოკუმენტების მოპოვება და რა ინფორმაციის პოვნა შეუძლია დაინტერესებულ ადამიანს უკვე შემდგარ საიტზე. ესე იგი, დიახ, როგორც ნინო თქვა, 1 წლის მანძილზე ვიკვლევდით ჩვენ ამ საკითხს. ან კვლევა შედგება ბევრი კომპონენტისგან. აქ დოკუმენტები მოიცავს როგორც საპატრიარქოს უძრავ ქონებას, ისე მათ კომპანიების შესახებ ინფორმაციას. კომპანიები იყოფა სამეწარმეო და არასამეწარმეო ტიპის ორგანიზაციებად, ასევე არის სინოდის წევრების შესახებ სრული ინფორმაცია, ანუ რაც ხელმისაწვდომი იყო საჯარო რეესტრში, ეს არის უძრავი ქონების შესახებ ინფორმაცია და მათი კომპანიების შესახებ ინფორმაცია. ასევე არის საჩუქრების სია, რომლებსაც წლების განმავლობაში სახელმწიფო და მთავრობა გადასცემდა საპატრიარქოს, არის საბიუჯეტო დაფინანსების შესახებ დოკუმენტები, ასე რომ ძალიან მრავალმხრივია ეს დოკუმენტები, ყველა დოკუმენტი არის საჯარო და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია, რომ ნებისმიერ დროს იხილოს ეს ინფორმაცია, რაც თავად დაინტერესებს და იმდენად. ქალბატონო ნინო, როგორც ვიცით, თქვენ საპატრიარქოს ქონების გარდა დაინტერესდით წმინდა სინოდის წევრების, მაღალი იერარქიის პირების ქონების წარმომავლობის შესახებ. საინტერესოა, როგორ მოხდა
პირადი ინფორმაციის მოპოვება ამ ადამიანებზე, ვინც სინოდის წევრად ითვლება და რა შედეგი მიიღეთ, რა შედეგი იყო შესაძლებლად ამთავრეთ. ანუ ეს ინფორმაცია არ არის პირადი, ეს არის საჯარო ინფორმაცია, საჯარო ეროვნულ სააგენტოში ინახება ნებისმიერი საბუთი და დღიდან ამ საბუთებზე და დოკუმენტებზე ხელის მოწერისა ისინი ხდება საჯარო. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია გადაიხადოს თანხა ამ დოკუმენტების თანაცვლოდ, გამოითხოვოს ისინი საჯარო რეესტრიდან და გაეცნოს. ან გაეცნოს ამ დოკუმენტებს დედნებში, რასაც ჩვენ გარკვეულ ეს საინტერესო რა შედეგი დაიდო, რა ქონებას ფლობს წინდა სინოდის წევრები. დიახ, დასკვნები რა იყო? დასკვნები ეს უკვე ნახველის და მომხმარებლის და მკითხველის გადასაწყვეტია. იქ ანუ ყველა სინოდის წევრის შესახებ შეგიძლიათ საიტზე იხილოთ ინფორმაცია. არიან განსაკუთრებული ინტერესების მქონე პირები, რომლებსაც აქვთ კომპანიებში წილები, აქვთ უძრავი ქონება სხვებზე მეტი ან სხვებზე ნაკლები, თუმცა არიან ისეთები, რომლებსაც საჯარო რეესტრში არანაირი ქონება არ უფიქსირდება. ჩვენ თავს ვერ დავდებთ, რომ ეს პირები სინამდვილეში ამ ქონებას ფლობენ, არ ფლობენ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ინახება საჯარო რეესტრში და ემყარება საჯარო დოკუმენტებს. მხოლოდ ამ ინფორმაციაზე გვქონდა ჩვენ ცდომა. ჩვენ არ მოგვიპოვები არანაირი პირადი ინფორმაცია, ის რაც თქვათ პერსონალურ ინფორმაციას. ხარა, პირადი ინფორმაციაში არ მიგულისხმია დაფარული ინფორმაცია, ანუ პირადი ინფორმაცია ნიშნავს ჩემი, ანუ ჩემ კითხვაში ესე იყო წარმოჩენილი. დიახ. დიახ, ქონების პირადი ინფორმაცია. მე შემიძლია თქვენი ქონების შესახებაც ვიპოვო ინფორმაცია, ან სხვა ჩემი ნებისმიერი მეზობლის ქონების შესახებ. ეს არის საჯარო ინფორმაცია და ამის არგაცემა არის კანონის დარღვევა საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მხრიდან. თუმცა ისინი ცდილობდნენ არ დაეცათ რაღაც ინფორმაცია. ისინი ანუ საჯარო რეესტრს გულისხმობთ? დიახ, დიახ, საჯარო რეესტრი გარკვეული პერიოდის შემდეგ შეგვიზღუდეს ცდომა ყველანაირ ინფორმაციაზე. კაბატონინი, ყველაზე საინტერესო ალბათ მაინც მიზნობრიობა იმ თანხების, რომლებსაც განკარგავს საპატრიარქო. საინტერესო ამ მხრივ რა დასკვნები გაკეთდა და როგორ შეიძლება ვინ შეძლოთ რამდენად მიზნობრივად იხარჯება თანხები? ან თანხების საპატრიარქოსთვის თანხების გადარიცხვა ხდება სამი წყაროდან ძირითადად. ეს არის ცენტრალური ბიუჯეტი, მუნიციპალური ბიუჯეტი და მთავრობისა და პრეზიდენტის სარეზერვო ფონდები. ამ წლების მანძილზე 285 მილიონამდე ლარი არის გადარიცხული 2002 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც კონსტიტუციური შეთანხმება დაიდო საპატრიარქოსა და სახელმწიფოს შორის. მიზნობრიობას რაც შეეხება, ჩვენ არ შეგვიძლია ამის თქმა, რახან ეს ინფორმაცია სწორედაც რომ არ არის საჯარო, როგორ ხარჯავს საპატრიარქო ამ ფულს ჩვენ არ ვიცით. ვინაიდან აუდიტის სამსახურს არ აქვს წვდომა მათ ფინანსურ ანგარიშებზე, ისინი ანუ აუდიტის სამსახურის კანონმდებლობით და დებულებით შეზღუდული აქვს ეს უფლება, რომ შევიდეს საპატრიარქოში და იქ ჩაატაროს, ანუ მოამზადოს ანგარიში საპატრიარქოს ფინანსური მდგომარეობის შესახებ. თქვენაც ამიტომ სურვილი რომ მოგეპოვებინათ ინფორმაცია უბრალოდ არ არის საშუალება, როგორც მივხვდით. დიახ, ანუ ამის საშუალება არ არსებობს. მაშინ უნდა იყოს საპატრიარქოს მზაობა, რომ ეს ინფორმაცია გაასაჯაროს. ეს მზაობაც არ არის და ეს ინფორმაცია ანუ ხელმისაწვდომი არავისთვის არ არის გარდა საპატრიარქოს შიდა წრისა და ასე რომ ვინაიდან ჩვენი პროექტის მიზანი იყო მხოლოდ საჯარო ინფორმაციის მოპოვება და საჯარო დოკუმენტების მიმოხილვა, ეს მიზნობრიობა დარჩა ამ კვლევის მიღმა. ჩვენ არ ვიცით თქვათ რაში და როგორ ხარჯავს საპატრიარქო ამ ფულს. თვითონ უნდა დავეყნოთ მათსავე განცხადება, სადაც ისინი ამბობენ, რომ ეს ფული იხარჯება განათლებისთვის და მათი საგანმანათლებლო დაწესებულების ფუნქციონირებისთვის. და ბოლო კითხვა, ბოლო კითხვა მინდა დაგესვა, ძალიან ცოტად რო გჩება და მაინტერესებს, აი მთლიანად რო შეაჯამოთ კვლევა, როგორც ვიცი, ერთი წელი დაუზოგავი შრომის შედეგია ის, რაც დაიდო დღეს ამ დღეების განმავლობაში საიტზე და საინტერესოა, ხარ თუ არა კმაყოფილი იმით, რა ინფორმაციას მოიპოვეთ და ელოდით თუ არა მეც და რა შედეგი მიიღეთ? ანუ კმაყოფილი ბოლომდე არა ვართ, ვინაიდან საჯარო რეესტრის ისევ და ისევ საჯარო რეესტრის კან წამოვიდა ეს შეფერხება და ვერ მოვიპოვეთ სრულად ეს ინფორმაცია, რაც უნდა მოგვეპოვებინა და რაც დაგეგმილი გვქონდა. ანუ საპატრიარქოს უძრავი ქონების 9% დაგვრჩა შეუსწავლელი წარმომავლობა ვერ დავადგინეთ და
ანუ გარიგების ფორმა ვერ დავადგინეთ ამ ქონების, თუმცა საერთო ჯამში იმაზე უფრო მეტი კომპონენტი მოვიკვლიეთ და იმაზე მეტი ინფორმაცია მოვიპოვეთ, ვიდრე თავიდან გვქონდა დაგეგმილი. ანუ კვლევა რაღაც ეტაპზე ვითარდებოდა, რაღაცებს ხვეწავდით, რაღაცები ამოვარდა, რაღაცები ჩავსვით, დავამატეთ და საერთო ჯამში საკმაოდ მრავლისმომცველი პროექტი არის და ბევრ ასპექტს მოიცავს, რაც ამ ინსტიტუციას უკავშირდება. და შემდგომში დეტალურად კონკრეტიზაცია რომელიმე მიმართულებისაც გენიშნათ ცოტა ისე, რომელიც შეიძლება უფრო კონკრეტული გახდეს სამომავლოდ, ან ბუნდოვანი იყოს და ცხადი გახდეს შემდეგ. აი ძალიან ძალიან მოკლედ უგვიპასუხოთ. კი, ჩვენი მთავარი მიზანი, როდესაც ამ დოკუმენტებს ვასაჯაროებდით, სწორედ ეს იყო, რომ ჟურნალისტებისთვის მიგვეცა საშუალება გამოეკვლიათ თვითონ, იქ ეპოვათ პატარ-პატარა ამბები. რა თქმა უნდა, მე ვიცი ყველა ის პრობლემა, ვთქვათ, რაც ამ დოკუმენტებშია და ვიცი ზუსტად სად უნდა ვეძებოთ მომდევნო ეტაპზე რაღაცები და რა თქმა უნდა, მე გამომძიებელი ჟურნალისტი ვარ და აუცილებლად გავაგრძელებ კვლევას ახალი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნინო ბაქრაძე, მკვლევართა გუნდის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან სტუმრად. წარმატებას გისურვებთ. ყველი შედეგები უკვე შეუძლია მაყურებელს იხილოს საიტზე საპატრიარქოს კაპიტალი G. ხო? კი, კაპიტალი G.